მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ შემოგთავაზებთ კვლავ მორიგ ჩელენჯს, საფეხბურთო ჩელენჯს და ჩვენი მედალევანი სტუმრები არიან იმენა ისტინი, ჯიგარი ხალხი, ძმასვენაცვალი ხალხი და მაგარი იუთუბერები, ესენი არიან რამ რუსო და ჰულჰულ იგივე თორნიკე და ეხა დღეს შემოგთავაზებთ სტანდარტულ ო ლევა ტო მოგესალმებით ძლებურა ჩვენთან ის ო რა ნუ ეხლა ვაზიხარ და შემოგთავაზებთ პირველი ჩელენჯი იქნება სტანდარტულად რა სტანდარტულად მიყვით ეხლა ნახავთ რა ერთი როგორი სკილი აქვს ეხლა თამაშებში და YouTube-ში კი ძმაო რაღაცა მაგრამ რეალში ო აი რა ხდება რა დიუჟენიებია ანუ სტანდარტულად მეგობრებო სამი წერტილი გვაქვს cross bar challenge იქნება ანუ სტანგებს თუ გავარტყავთ და ანუ აქვს პენლის წერტილი აი ახლა რაღაც შურისკენ და ნუ ცენტრი სამი წერტილი ვინც პირველი დაამთავრებს ამ სამი წერტილიდან ვინც პირველი გაარტყავს ჩვენ სტანგას ის არის გამარჯვებული მოკლედ მეგობრებო მოდით შევუდგეთ ახლა და დაგიბრუნდით ავაი короче პირველი დიდი გულიტო. ჩვენ თან სველია მოედანი რა ბიჭო, ხოაზე ხო ნაწვიმია და არ მიახ რა ნაწვიში. არა, არა. ანუ გვერდზეც შემოიჭრა. არა, არა, გვერდზე ზედა, ლევა, შეიძლება ხა შეიძლება. არა, მანე თუია და არა, აუ. არა, გვერდზე რა. მე და ხო როგორ ვარ? სადა. აი ეს ხა სპონტა, ეს ბოშუც ხატო. არა, არა, ის სპონტი ხატო. ოპა, ოპა, დაეცაცუნა ლევანი. დაეცაცუნა ისე. კი, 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 ლევანი გადადის მოკლედ მეგობრებო მეორე წერტილზე. ეხა უნდა დაიწყო. ანგა, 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 ანგა. ზედა, უთხეთ. თვითონ მაწოდებ რა პადაჩებს. არა. აი არა უშავს არა უშავს ხოთ ქვემა ის დას ხოთ სვეჩი დას პარიღადო თიმინა დას როგორ შეიძლება არა აღადო მეორე რომელია ვარ მეორე აი აი სადაც კამერა არის ეს გადავიდი ყველა ხო გადახვედი რა როგორც ახლა პროფესიონალი არა უშავს არა თუ გაიწევა ანუ თუ გაარტი მაინც გადადი ხა არა უნდა გაარტყა რომ გადახვედი თუ არ გაარტი რა ანუ შედაშტანგა კომი გამღიხარ აქეთ მე მესამის და ეს თუ მარტო კუთხეზეა ინტერესი არა შედაშტანგა ზედა ოპა ოპა ნახე ჩე ა შენი ყველაგი არ გიყვი კუთხეა დედა სპეციალო რა. ო, მოგატო. აი, სათა ისე თემა. მოგეთ მეგობრებო, გადავდივართ მეორე წერტილზე და აი, ლევანი და თორნიკე. აკეთე, ხო? ა? ეს რა, ფორმაში. ჩემი. ჩემი ძერია, ხო? კი. აა, ორი ფეხსაცმელი არ იყიდო, ხა? მოგავალ. ზედა, ვერ გავალ, თაუტო. მივხვდი, всё, кай. ხო, გამაგი. აი, გადიო, რა. ბაზარი არა. ხოდა მაგიტობით ეს. ბურთთან ვარ ძალიან შორს. აი, ხა მაგიტო დაახო. ხა? აი, მე და აი ბურთი. აი, ხადო, სუჩილიტო. ხო? დავაი. ზედა, იმენა ზედა. როგორ აბა? ნასო კი? აა, ზა დავამუღავ. ისე რომ წინ მიდის, მაგრამ ცოტა ისე უნდა დავორტო, რომ მაღლა ვარ ეს გაიგე? ბიჭო რაღაც არ მიმართლა. არა ბიჭო, მაგნიტური დღეა უეჭო რა. ანუ საიდან მოგიხარ? ვაფშე იქით. ხა, შენ ვაფშე იქით. აი საქიდან უნდა გაარტყა. აუ, ლევან მეღადაჩი. კამერით მოუყვება ოპერატორი. ჰათრით მაინც უნდა გავარტყა რა პონდეტი მოუყვება იგი.
მიდი. ოპა, ვაიმე, აი, აი, ეს კაი. აბა მოუყვები და მექი რა პონტია, სულ ხوار დამყვება, მე გავარდ. ხო გავარდ? არა, არა. ეს არა ყუჩი. ოპა! არა. არა, ხო, იმენო ტექნიკაზე და. ვიცი, დავამოკლებ. გარდი. პონტი შეო არ გავარდა. არა, რო გავარდა, უფრო მუღამია. ლევანა გაიჭედება აი ამ წერტილზე ძმოუნახევარი დღე, ვიცი, აქედან ვერ უტყავს ხოლმე საერთოდ. დავაი. ჩინა, ჩინა. არა რა. მე ხოდო გოთ ხო? მე გული თამაშობს ხან. რაღაცა თამაშობს ეს ბიჭო და გოთ. შენუეჭული. დადიოდი შენად. დადიოდი. დავა ხა ლევანი მენა უდარი ჩარჩო. იმენა გაჭედე რა. ხო, ხო. თო. აი მას ქვია იმენა გაჭედე. ხა შეგედეთ? ე? ოდი, ოდი შეასრულა. ვაფშე არ უკვე. ოდი შეასრულა. აა. აუ. გაი, ნახე თუმარსაც გატოს. ეს ლევანი. სავარ მე ცვეჩი გას ძალიან შუქს ვარ. მე რა გავთქვი? გასულები ვარ. ჩუ პროსტა? დიდო. აუ მე გადავ. აუ გული. აუ გული. საფულო გაგარბენა იყო. აუ შემოიდა. აუ მე გად ოუ გოლ გარდ ხა გოლი მო მანახე ოს რამე დავა ტუანგა მანგო ეხლა გეტყვი ადრი შეიცვალა უთხავს გული თქვი ოპა ვაიმე სულ ცოტაც ვა გადავიდა როგორც იქნა როგორც იქნა უარი რა არ გიგო და ძმაო გადასული ეს იმენა გადასულია რა. მე ვარ, აი უკანიზოდა რა, უკან გასწავლა. მეგობრებო, რა თემა ეხა იცით, ანუ მართალია გადმოვედი 3-1, 2, მე-3-ა, მაგრამ აი აქედა მიჭის ძალიან და მაგრამ ეხა მაინც ფიქრობ, რომ გავარქავ რა, გავარქავ. ეს მაინც იყოს რა ხელს. მე 3-ჯერ ვამოფუკე, მე 3-ჯერ ვამოფუკე. მე 3-ჯერ ვამოფუკე, ბაზარი არის. და გაჩვენეს თავის იმაზე იყოს რა მომენტზე. დავაი. დაასრულებს თუ არა ლევანი დღევანდელ ჩელენჯს კი არა და პირველ ჩელენჯს. აბა ეხლა ამას ნახავთ ეხლა. ჰოპა, არა, არა, ლევანი. აი ეს თავდაჯერებული ცნული ჩელენჯი. დავაი სხოდო. აუ გა. ჩაუტო. ჩაუტო, ლო. აი ძმაო, აი ხო. მეორეში გადმოხვედი ძმაო, გასწავია რა. შენ გასული მეგობრებო. დავაი. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. რა გასახავ? რა, მენა ისტინი თანგაი, ისტინური, ისტინო. მოკლედ მეგობრებო, რა. მაინც მე უნდა დავასრულო. ეს არის ლეგალური მომენტი. ვა, რა კაცია, ო. ომარა რა ხე? ხო თქვი ლეგალური მომენტი. ვეშე და. არა, ეხლა რო იცის, რაცა რო იცი, მაინც ხო აბა. ო, ნუ ცვე. არის კარგი, მას უნდა დავაი. სა, 3-4-ვე მე-3 წერტილზე. ბაზარია. აცემს მოჩი. ლეგალური თემა. მოკლედ რამი გადავიდა არალეგალურად მეორე წერტილზე და ნახოთ რა სიზავს. ნახოთ თუ გამახეთ მოლოდ. ჩინურის სისა რა. თქვი რო ხალხო. ჩინური ფეხსაცმელია. ეხლა მე ვიდა ესე. აუ ვული, მაგ დაიმახსოვრეთ. ჩემი სიტყვა მე ვასრულებ ჩემი. ხოლი ხომ მაგრამ უკვე საერთოდ ანუ ვამთავრებ? ვამთავრი ძმო პირველ ჩელენჯს. მაგრამ უკვე. ნუ ხა შეიძლება ეხლა არა, მაგრამ მე ვამთავრე. ხო. ეგარი. აი ბიჭო რა კაცია. არა და ხო თქვა? იმენა თქვი. მეგობრებო. მე ხუთეზე გავიდი. მე შენ გახვიდი, მე ოთხეზე მივიდი. ფორა მივეცი ხალხს, მაგრამ არ გამოიყენეს ეს ფორა რა, რა გავაკეთო ეხლა რა სხვა. ჩემი სილასარმეტრობა წახა. გაგრელების პუნქტში. რა ეხლა უფრო ხოლასხარ. აა, ანუ მომენტი დავიჭირეთ, ლეგალური, რა თქმა უნდა. დაბალი ჩადო რა? არა, არა, საყალი. ეპოსტა კამერა იქითა და მეწინ ვარ და მაგრამ. ეხლა? ნუ ეს ფუჯეტული. ოჰო. გიყო ხო ეს? კი.
კი, შეესაბამება. ლევან, რა ვიტყვით, აბა პირველ ჩელენჯთან დაკავშირებით. რა ისინი თქო, შტაბეჭდილებები. Ну, ჩელენჯი кайია სხვათა შორის, რაც თავარია, რაც თავარი, ანუ ეს მაგალითი რო აიღო თქვენთვის, უკეთესი იქნება, იმიტომ რომ გამა, ვეთანხმები რა. გავეთანხმები ყველა. ხო, ყველანაირად. ხო ხო. ფერბურთი და რაღაც кай, იმიტომ რომ ხვალზე შენს რო გაიზდები, აი იმენა შენ, აქ მომიდო. იმენა შენ რო გაიზდები, ხო ხვალზე მოხდები აქ. იუტუბერი ხო გახდები რა. და მე შენს ვერ გაარტყო და დააბრალებ ფიქსაცმელს. ან ამინდი და არ არის. არ მართლა ჩინურია. ხო. გონი ჩინურია. დედას მიწორა. მახოთ. ესეთი მოკლედ მეგობრებო. არ დავარეკვა მე. დავთავრდა პირველი ჩელენჯი. Ну ეხა რა თქმა უნდა, ეს გამომჩვენეთ ეხა აღარ ვიტყვი მაგას. Да гадавалт მეორე ჩელენჯი უბრალოდ არ მიხდით ხარ გავაკეთოთ მოიფიქრებ და დაგიბრუნდით მოიფიქრებთ თქვენ მომა დალაიქეთ დალაიქეთ გო ნახე ნახე როგორ ზის რა კაცია તો ლაიქენ აი აი ხა ჯიგარი უკვე მეგობრებო მეორე ჩელენჯი კი მოკლედ ლევან ამიხსნის და კარგად ხსნის მეგობრებო მოკლედ ეხა დავიწყებთ უკვე პენლებზე გადავდი ვარ და მქონდა ჩვენ ესეთი ჩელენჯი გაკეთებული და აუცილებლად ხანუ ორი სიტყვით რა ხდება, ესე იგი უთხრამთ უნდა ხვალ კამერაში და საით უთხრათ და ჩვენ უთხეს არცხენა მარჯვენა და შევასრულებთ. ანუ მე როგორც მივხვდი ახლა ლევან გამოვარცხო. ანუ მივდივარ კამერასთან აეს და ვამბობ ზედ და მარჯვენა კუთხე. მივდივარ უბრალოდ მარჯვენა კუთხე, ხო? უთა მივდივარ. ეს არის ამერიკა. ზედა მარჯვენა მოვარცხავ. ქვედა იყო, მაგრამ მარჯვენა უნდა ყოფილიყო და მაგ შემთხვევაში გვეთვლება, მეგობრებო, მოკლედ ვიწყებ. დავაი. დავაი. პირველი რა? ანუ სად ურტყავთ მხოლოდ თქვენიც? ხო, მარტო თქვენიც. არავინ არ უნდა გაიგო. მე კარემ არ გაიგო. ხო, ანუ მე უნდა. ხო, კამერასთან. მე მაგ. დავაი. ანუ მარცხენა კუთხეში. ანუ მარჯვენა. იყოს მარცხენა. ქუდი იმპულსი, ანუ კაჩალი ვარ, არ იღადაოთ მაგაზე რა. მას შევჭენ, გავჭედი. Hey, ცედა მასხა. ესაა ზათარი. ესაა ზათარი. ბაზარი არა. აუ, ამ სტატიკი. ეს ჩაი მოვსა ხშე. მე მოუტყდებოდი. ეს ჩაი. შუა მაინც მეთქვა ბიჭო. არა, ნევა, ყველასთვის ორ მაგარი დაფშული. სამამი. დალეკე. აა. ჩიგარ. უდა დავა. ახლებული რამ ხელა, ჩემზე დიდია ამიტომ. ჩვენ ჩავკეთეთ გეუბნობა. ხო, მართ ჩვენ ამ ყუთხეში. აა, ორივე ყუთით ხა? ხო, თუ რა ბაზარი? ამიტომ. რა? ნუ აა არა არა შუა მაგარი აფასნია მაგარი შუა кай შუა ფულის ხატრი ფულის ხატრი შუა ნუ ეგ ეხა რა უცხოა აა ბიჭო აკეთებს ყოი რა შუაი იყო არის არა მაგარი ზედა ჩვენა კუთხე ზედა არა ზედა ზედა აფასნია და ხოლმე ხარ უფრო ისეთია რომ უფრო ინტრიგა შევქნა თორე ესე ჩვენც ვიტყოდი კუთხე და რა ხთ ზედა კუთხე ზედა კუთხე რა მაგრამ ზედა აი თუ ოპა ბიჭო სტანგები მოწყვიტეთ ხოლმე რა გუდი მეგობრებო ხა ქვედას დავალოთ რა მარჯვენა ქვედა მოდი დუბლი შევასრულოთ, ისე მარჯვენა მაღალი კუთხე ზუსტად. ნიკოლები ურაკეთებს ზუსტად. ნახე, იმენენ. ეს ო, მაღალი არის. ა, ჰო, მიდი. ქვედა მარცხენა. რომელი? ქვედა მარცხენა. ქვედა.
ვინცე და რა? ყედა იყოს პირველი ჯობია. ყედა მარცხენა. გონი შუა ყესეკა. შეულო. აი გწნობდი რა. აი არ ნუვისაუბრე რა ჩინურა. ჩინური ფეხსაც მე ჩინური რა. არა ძმო, და დაწინელები მევასე. ხო? ხო რა? იჰომა. არ გიოსი რა პიჩ. აბენ ჰომას. ჯეკი ჩაინ და რა თქვი რა. ბრუსლი. ბრუსლი ჩინელი. იპმანი 3 და 3 მარტო. არა. ხო? სიზეთ. აა, ო ჩინელი ხო? ვლი რა ქაცია. მე და ჰუს გვაქვს ერთ-ერთი ცალი. სულ რაღაც ერთი ცალი. ვაუ. შედა მომჯენა. ყოველდღე მარჩვენა. ბიჭო, მაგარი ბევრი ქათამია. სადიას ქათმები არის. დიდები არიან. რაი ბატარა? მაგაზე კომენტარს არ ვაკეთე. სტადიონის ახალზე იყოს. და მარცხენა დაბალი კუთხე ვეჭონ და შევა. ლევანი ლიბერო. მოჭო. აა. იცი საიდან? მარჩენა კუთხე. შედა თუ შედა? არა, ქვედა. აა, ორი კუთხეა, ხო? ციო. ხო? ყოველს გასულ ხუბიჭი რა. ა? მე კი, მაქვს რა, მაქვია. ან ამიტომ ქვედა კუთხე. რომ ზედა. ვერჩენ თუ არა. ზედა არა, ფიჭო. მოხო, ზედა საერთოდ. ზარი ჩობია. ვერჩენ ქვედა ჩვენ. ფარჯი. უფრო ძნელია რა. ჩვენ ოკეთ. ჰო, ჰო. ზედა მარცხენა. ნორი არა, ეხა დაჩი, ეს ახაში უნდა გავა. ლევან, იცი რა თქვი, ახლა სახეში გავარდა. უნდა შევასრულო სპარზანი. აუ, ის ცუჩინი ანგრევს ახალები. ბიჭო, ეხა უცებ დავარდო. დავარდო მარჯვენა ახალი. იქაც არ გავოდი. ჩვენ შენ დამთავრდა, ხო? ხო. გციოთ ეხა ვატყო. არა. გრიმდები. იდი ლევან. აუ, მარცხენა, ქვედა კუთხე. მარჯვენა ქვედა კუთხე. მარჯვენა ქვედა კუთხე ჯობია. მარჯვენა. ქვედა. ვა! აუ, აუ, ცოტა. აი, არ უნდა მეკარა. ბიჭო, აი ბოლოსში რაღაცა. ბოლოსში ხო, აი უკვე დამეკარა ის. ხოაზე ხარ? აკვი ძილი. ქვედა, ონცია, ხო, რაღაც. ძალიან ძილი სიყვარული. ეს ხა ვითომ არ ვიცოდი ბიჭო უკვე. ქედა მარა. აკაი კატა. იმინა კატა მაგა ირო შემიარია. ესე იმინა. ომარ როუტყოს ლევან, ესეთია ლევან როუტყოს ომარ ესეთია. დაიჭი რა ის რო გადიხარ. ანუ ჩანს ვითომ ჩადიხარ, მიხვდი? კიბეები აქვს რა ბიჭო? კიბეები, ანუ აქვე ვით არის კიბეებია. პადვაში ჩადი. სათავსო რა. მურაბა რა. ყოლეთ მარცხენა დაბალი კუთხე. ოღონ ეხავ, ძალიან სხვა მეგა დაბალი. ჰომარ დაიბალე. როგორი გაიგო იქა ხო? ჰომარ, აი ნა ესე დაბიჭი. ლევა, ნასადარ გუგაგა. ბურთმა პირდაპირ ნიშნობით გაჭედა. ბურთმა იმენა გაჭედა. არ მინდა რა ეს ანტვილი კუთხე, მოთხე, კუთხე უც ზედა. მარცხენა, მარცხენა კუთხე ზედა, ზედა მარცხენა. ზედა გოგეთქვა, იცი ჯობდა, მაგრამ ქედა უნდა ეთქვა რა. დაი ვიცხე. მაგით თვითონ ისე დაიწყო. 3 არის. აუ, ისე ამაყა თქვი, 3 არის თითქოს ამზე რო ვიციოთ მე და ვარ. შერამდეზე. ხო, მაყო. შერამდეზე, არა, მარცხენაში. ეხა შემოვიდა. სად? მარცხენა. ოკეი. ქვედა ზედა. ქვედა. ქვედა ადვილია. ქვედა ადვილებს შარჩო. ადვილი, რა ბანა, ადვილი დაიჭერჩო უცებ.
შენი თქო. ოღონდ ხალიც მო. შუა მაღალი. Ოდი გაწყვეც გადავეკიდე მარჯვენა კუთხეს, მაგრამ ხა დაფარი დავარტყა ძალიან კლასნად. ლევა, ლევა, მოდი ძმა, მოდი. ნახე, გურემზა. ნახე, ნახე, ნახე. ამას ზახენ კრიჩონია რა? კრიჩონი. ნახე. ძველზე ძველი. აჰა, მომენტალური მომენტია. მარჯვენა კუთხე. ქვედა იყოს ქვედა დავიყალე ამ ზეგებით კუთხე დროგი უნდა ძმო იყოს კუთხე რა შეცა კუთხე არ მევასება მართლა კიდე არის სტრიქტი არ არის სტრიქტი მოდი ვარ ჩემი кай papugai kakalai короче გავჭედე რა სუკო 4 ხო მე დიდი რა ერთი რა ესე ჩი 4 ხა ეგ არის Сюда мужик. Ой! Иго! Имено? Там, там, да, хайса ту баба. А, ой. Мы мале мы выходим фербурцпнуш. Мы да убрундები. Расеудло. А? Расеудло. А гули гадавшале, а. აუ, გასაც ვიდი ამი. ხო, ასე ხარ, და მოდი, მარცხენა დაფალი კუთხე, არ დაგუტყი ეჯერ. ნუ კარგად, დავარ. დავატი რა. ეგ არის? 4? 5, 5. ვარჩა. 5? მოკლედ მეგობრებო. აა, მეორე ჩელენჯის გამარჯვებული არის ბატონი ლევანი. დეჟაუ გამეორდა მეგობრებო. მიულოცოთ, მიულოცოთ. და მოკლედ ბიჭებო, აბა რა ვიცი. ასეთოთ. ძალიან კარგი იყო სიმართლე გითხრათ, ძალიან გამიხარდა, ძალიან მესია მონათან ძველი დროს გავიხსენე. დიდი ხანი არ ვიტყოდი. ხო, ძალიან დიდი ხანი ცვეჩი და მე მგონი მეტყობა, ხო და ძალიან მესია მონა რო აი იმ დროში ანუ თქვა ნასტოლგია დამემართა, რაც მომენტ კარგია მესია მონა და სიამოვნებით გავიმეურებდი. ოღონდ უფრო უკეთესად. თქვი მოხოდილი რა. მივარჯიშებ, აუცილებლად. მივარჯიშებ. და თქვენც გირჩევთ რა, რომ გააგზელოთ თამაში მხოლოდ კომპიუტერებში, არი თამაშოთ ფეხბურთი გარეთ გადით და ნახოთ, რომ გარეთ და რეალობაში უფრო უკეთესია. მოკლედ დიდი მადლობა ბიჭებო. თქვენ დიდი მადლობა. აკეთ, დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ძალიან გამიხარდა პირველ რიგში თქვენი გაცნობა. და ახლა ამის მერე უფრო შეხვდები და შეხვდებით რა, მარტო ჩელენჯებით კი არა, მე ხო ახლა. ნუ მე უკვე ჩიკი პიკი. კეთო. მოკლედ მეგობრებო, დიდი მადლობა ყველას. დაკავდი სპორტით, აქტიური ცხოვრებით, სპორტი ასწორებს, კარგია, მაგრამ კომპიუტერი არის. თან ხალს გაიცნობთ, აკეთე არა, ნუ კაუჩი ასწორებს სპორტი, ცივილიზაციას გაიცნობთ რა. ხო, რა. იმენა ადამიანს. ხალხი ბევრი ადამიანი ცოტა. მართალია. და პესს სახელი და გორი ვიღაცა მოგა დაწერა ის. ყველი. ხო, ყველი. თუ რაღაცა, რა ვიგეს პოსტა. აი, სპონტა თქვი? ხო, პოსტა. მოკლედ მეგობრებო, დიდი მადლობა და ნახვამდის. მომავალში ხვედრამდე. აბა, კარგად. აბა, დროებით. დროებით.